Indoor Darbas Hockey-ის Kutaisis Kalta Gundis საქართველოს ჩემპიონი მეხუთედ გახდა. ჩემპიონატი ქალთა გუნდებს შორის თებერვალში გაიმართა. დაძაბული შეხვედრების მიუხედავად გოგონებმა ჩემპიონის ტიტული შეინარჩუნეს და ევროპის საკლუბო ჩემპიონატზე მონაწილეობის უფლება მოიპოვეს. Თებერვალში ჩატარდა თბილისის ახალ ოლიმპიურ სასახლეში საქართველოს ჩემპიონატი Indoor Darbas Hockey-ში ქალთა გუნდებს შორის ჩვენმა გუნდმა შეინარჩუნა საქართველოს ჩემპიონობა. დაძაბული შეხვედრები იყო, ნუ მაინც მარტივი იყო გედისთვის, იმიტომ გამოსილება უფრო მეტი აქვს გოგონებს ვიდრე სხვა გუნდებს და მომავალ წელს მოიპოვეთ უფლება, რომ ვითამაშოს ევროპის საკლუბო ჩემპიონატზე, რომელიც საჩატარდება გაირკვება აპრილის ბოლოს. იმედი გვაქვს, რომ ქალაქის ხელმძღვანელობა დაგვიდგება გვერდში და დახმარებას გავგიწევს, რომ ჩვენმა გუნდმა წარმატებით გამოვიდეს ევროპის საკლუბო ჩემპიონატზე. შეიძლება ეს ჩემპიონატი ქუთაისში ჩატარდეს, თუ ხელმძღვანელობა თანახმა იქნება. თბილისში ჩატარდა ეს ჩემპიონატი, გახვდით საქართველოს ჩემპიონები. რა თქმა უნდა, რთული არის, იმიტომ რომ ფიზიკურ ვარჯიშთან არის დაკავშირებული და ვეცდებით, რომ კიდევ შევინარჩუნოთ საქართველოს ჩემპიონობა მრავალი.